აქ ფრაქა ვაფუჭო, ისეთი. რომ გოლდმუდზე მომიყვანოს. ორი გასასვლელი უკან შეიძლება. განათებული საევაკუაციო ბილიკი მიწიყვანთ საავარიო გასასვლელებთან. Illuminated escape path markings lead to emergency exits. მაშველი ჟილეტი life vest. მაშველი ჟილეტი ეკონომ კლასში მოთავსებულია თქვენი სავარძლის ქვეშ, ხოლო ბიზნეს კლასში სავარძლებს შორის. მოგესალმებით ყველას, ყველას, ყველას. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მივდივარ პარიზში. იქ უნდა გავატარო ახალი წელი ჩემს ოჯახთან ერთად და ყველაფერს გაჩვენებთ, გადავწყვიტეთ გავაკეთო ვლოგი. ნუ ყველაფერის ნაბიჯზე გაჩვენებთ თუ რას გავაკეთებ და როგორ ვიჯდები. თუ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, დამიგულეთ ეს სტორი. ეს იქნება საუკეთესო ახალი წელი ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ჩემთან ერთად იქნებიან ადამიანები, ვინც ძალიან მიყვარს ახალ წელს. და გაჩვენებთ, ვინ იქნებიან ესენი. ჩამოვედით პარიზში და მარტო მე არ ვარ. ჩემთან ერთად არის მარიკო. მაგჯობა. ჩემთან ერთად არის მარიამი და ამ ყველას გვივლის კეკა, რომელსაც ჩვენ ვვლით აქეთ, მე მგონი. ბეზის ღებით. ბეზის ღებით, იმიტომ რომ ამდენი ქალის ატანა არ აქვს. წაქცეულია. და კიდე პარიზში გვხვდებიან კიდე სტუმრები და მაგას გეტყვით გვხვდებიან. მაგრამ ბეზის ღებით არა. ბეჭებზე წავსვით. ბექა რამდენ ქალს გვივლი? რამდენი ვართ? ექვსი. ხო, მე ტყუპები ვარ, ანუ შვიდი? შენც? ანუ რვა.